თემასთან დაკავშირებით. თქვენ რა უთხარით პატრიარქს? თქვენ რა ინფორმაცია მიაწოდეთ მიუხედავად წინააღმდეგობისა, რომელზეც თქვენ საუბრობთ, რომ დავით ჭინჭარაულის და მეუფე იაკობის მხრიდან იყო წინააღმდეგობა, რომ თქვენ არ დაგესრულებინათ თქვენი ფრაზები და ეს ვთქვათ საუბარი? Я, ჩვენ მაქსიმალურად შევეცადეთ მიუხედავად მამ წინააღმდეგობისა, მაქსიმალურად შევეცადეთ მიგვეწოდებინა ეს ინფორმაცია, რა ინფორმაციითაც შევედით თავდაპირველად, ამ ყველაფერთან დაკავშირებით უწმინდესმა ყველაფერი მოისმინა, მაგრამ როდესაც უწმინდესი იწყებდა ამ თემასთან პასუხისგაცემას ან საუბარს, ცდილობდნენ რომ გადაეფარათ, ცდილობდნენ რომ ეს ყველაფერი მომხდარიყო არა პატრიარქის სიტყვებიდან დაფიქსირებული იყო ამ ყველაფერთან პოზიცია, არამედ მათი სიტყვებით, მათი საუბრებით, ასე რომ ვთქვათ, ეს პატრიარქს ასე რომ ვთქვათ, ცოტა უხეში ნათქვამია, მაგრამ ზუსტად ასე იყო, აჩერებდნენ, ცდილობდნენ რომ პატრიარქს არ ესაუბრა ბოლომდე და ცდილობდნენ რომ პატრიარქი როდესაც დაიწყებდა საუბარს, თავის საუბარი გადაეფარათ და იწყებდნენ თვითონ საუბარს და მეჩერებოდნენ მე საუბარში, რაზეც არაერთხელ შენიშნა მივეცი, ასე რომ ვთქვათ, და არაერთხელ შევთხოვე პატრიარქს. მაგრამ ამის მიუხედავად რა მოუხევით? რისი მოყოლა შეძელით? თორნიკე, რისი მოყოლა შეძელით? რისი მოყოლა ჩვენ გვინდოდა ის? რისი მოყოლაც ჩვენ გვინდოდა გამო თავიდანვე, როდესაც ვითხოვდით რომ ადვოკატებთან ერთად გვინდოდა შესვლას, ეს უთხარით რაზეც ისევ და ისევ მამა დავით ჭინჭარაულმა და იქ მდგომა პიროვნებებმა თქვეს რომ აქ არ არის სასა